მე ვარ ხათუნა ცკიტიშვილი, კომპანია PepsiCo-ს ნედლი რძის სტრატეგიული განვითარების მენეჯერი. ჩვენი ნედლი რძის მომწოდებლები არიან მხოლოდ ინდუსტრიული ფერმები. თუმცა მანამ სანამ ისინი გახდებიან ჩვენი პარტნიორები, ჩვენი გუნდი ატარებს აუდიტს ფერმაში სხვადასხვა კრიტიკული მიმართულებები. მას შემდეგ, რაც ყველა კრიტერიუმი იქნება შეფასებული, ამის შემდეგ ჩვენი მხრიდან ხდება ნედლი რძის ნიმუშების აღება და ჩვენ წარმოების ლაბორატორიაში მასზე სრული ლაბორატორიული ანალიზების კვლევა. ამის შემდეგ უკვე ვიწყებთ თანამშრომლობას და პარტნიორობას. ჩვენი აუდიტების მიზანი არ არის შეუსაბამობის აღმოჩენა მხოლოდ. ჩვენი მიზანია შეუსაბამობებზე დაფუძნებით ერთად დავნერგოთ მაკორექტირებელი ღონისძიებები, გავაუმჯობესოთ ხარისხი, დავეხმაროთ ჩვენს პარტნიორებს, ამ შემთხვევაში ფერმებს, რომ სადაც აქვთ შეუსაბამობა, ჩვენი ცოდნა გაუზიაროთ და ერთად მივიღოთ ის ნედლი რძის ხარისხი, რომელიც აკმაყოფილებს როგორც ჩვენი კომპანიის სტანდარტებს, ასევე საქართველოს კანონმდებლობის სტანდარტებს. PepsiCo აქტიურად ახორციელებს ეკოლოგიურ პროექტებს ფერმაში. ეკოლოგიური პროექტის ფარგლებში ხდება წყლის დაზოგვა, ჰაერის დაბინძურების შემცირება, გაზების გამოყოფის შემცირება ფერმებში. აუდიტების რეზულტატების შედეგად შეირჩა ფერმა, რომელიც არის ჩვენი სამოდელო ფერმა დღესდღეისობით, ეს არის თეთრი ფერმა, რომელიც აი ამ პროექტის განხორციელების ფარგლებში სრულად აკმაყოფილებს ეკოლოგიური სტანდარტების მიმართულებას.